პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა განახლდა. სხდომაზე, რომელზეც გენერალური პროკურორობის კანდიდატის ირაკლი შოთაძის მოусმენენ ევროპული საქართველოს წევრი ელენე ხოშტარია და ნაციონალური მოძრაობის წევრი თინა ბუკუჩავა მივიდნენ ბიძინა ივანიშვილის გამოსახულებიანი ნიღბით. ისინი შოთაძესთან მივიდნენ, რასაც კომიტეტის სხდომაზე ხმაური მოყვა. ხოშტარია კომიტეტის სხდომაზე პოლიტპატიმრების სიის დარიგებას ცდილობდა. ცნობილია, რომ მართველი გუნდის სრულ მხარდაჭერას უცხადებს ირაკლი შოთაძეს. პარლამენტის უკანას შესასვლელთან პარალელურად ვითარება კვლავ დაიძაბა. პოლიტიკური გაერთიანება ლელო საქართველოსთვის და სამოქალაქო აქტივისტებმა გამართეს აქცია. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც სამოქალაქო აქტივისტებმა რკინის ჯებრზე კიდევ რამდენიმე ბოდასი ჩამოკიდეს და ხელების ბრახუნი დაიწყეს. დეტალებით ნათია კოპალიანი უნდა ჩართოთ ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, რა ვითარება, რა ხდება შენთან? Დიახთენა პირველ რიგში დავიწყოთ პარლამენტში მიმდინარე პროცესებით, ამ წუთებში მიმდინარეობს იურიდიული კომიტეტის სხდომა, თუმცა ახლა პარლამენტში სიმშვიდეა, თუმცა რამდენიმე წუთის წინ აქ პროცესი საკმაოდ ხმაურით მიმდინარეობდა, მაშინ როცა იურიდიული კომიტეტი გაიხსნა, სადაც დღეს სწორედ ირაკლი შოთაძის კანდიდატურის მოსმენა მიმდინარეობს, აქ იმყოფებოდნენ ოპოზიციური პარტიის ლიდერები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ბოიკოტის რეჟიმში არიან და კომიტეტის სხდომაზე მონაწილეობას არ იღებენ, ისინი აქ მოვიდნენ თინა ბუკუჩავა და ელენე ხოშტარია, რომელთაც სურვილი ჰქონდათ, რომ პარლამენტარებისთვის გადაეცათ პოლიტპატიმრების ფოტოები, ასევე მათ სახაზე ჰქონდათ ბიძინა ივანიშვილის ფოტო და გაშალეს სესიაზე სწორედ პლაკატი, რომელსაც ეწერა მონა. ამით ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებმა მათივე თქმით სწორედ ირაკლი შოთაძეს მისი პიროვნება შეახსენეს, ასევე ოპოზიციური პარტიის ლიდერები მისგან განკუთვნილ შეკითხვებთან დაკავშირებით პასუხებს ითხოვდნენ, მათ შორის იმ საქმეებთან დაკავშირებით, რომელიც მათივე თქმით სწორედ ირაკლი შოთაძის პროკურატურაში მმართველობის დროს დარჩა კითხვები გაუცემელი, ასევე ოპოზიცია აქტიურად ინტერესდებოდა თუ რა პოზიცია გააჩნდა და რა ფორმით მონაწილეობდა ირაკლი შოთაძე კონსპირაციულ შეხვედრაში, რომელშიც მათივე თქმით სწორედ ბიძინა ივანიშვილიც მონაწილეობდა. საკმაოდ მწვავედ მიმდინარეობდა პროცესი დაპირისპირების ფონზე, როგორც უკვე გითხარით, თინა ბუკუჩავას გამოსვლის დროს ასევე საკუთარი პოზიცია დააფიქსირა ბუტარო ბაქიძის მამამ, რომელიც თინა ბუკუჩავასგან ითხოვდა პასუხის გაცემას ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს მომხდარი ფაქტებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ხელისუფლების პოზიციას, დღეს მმართველმა გუნდმა დესტრუქციაში დაადანაშაულა კიდევ ერთხელ ოპოზიციური პარტიის წევრები და ხმამაღლა დააფიქსირა საკუთარი პოზიცია, რომ მმართველი გუნდი ირაკლი შოთაძეს მხარს დაუჭერს. I am his monarch. I am his monarch. ეს გავარიგებ. მოდი პატიმრების მაერებს და გავდივარ დარბაზში. ველა უმრავლესობის დეპუტატმა კიდევ ერთხელ ნახოს ივანიშვილის პირადი პოლიტპატიმრები და ამისთვის უნდა სწორედ მონა შოთაძის დანიშნა, რომ ესე მართოს ქვეყანა. პოლიტპატიმრებით მართოს ქვეყანა. ხوارიც ჩავები რატომახია? მართლა? ვინ არის პოლიტპატიმარი? მათ შორის ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რომ გასაგებია ეს არის პოლიტიკური დღისასრიგი მათი და მეტი არა. ძალიან შემაწუწუნებელი იყო, რასაც უყურე. ადამიანები არიან იმ პოლიტიკურ ძალაში, თვითონ არ ჩაუდენიათ, მაგრამ სისხლი დაყვარეს. ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანი გააუბედურეს. დღეს ისე იქცევიან, მეგონება დემოკრატიის ერთადერთი ბაძებარები არიან და თანაც ევროპის ეგიდით. ეს არის სირცხვილი. დაახლოებით 1 საათია, რაც იურიდიული კომიტეტი მიმდინარეობს. იურიდიული კომიტეტის დაწყებამდე ირაკლი შოთაძე მედიასთან გააკეთა საკმაოდ მცირე კომენტარი. ცხადია, ჩვენ მას არაერთი შეკითხვა დაუსვით, თუმცა მან მედიასთან განმარტა, რომ კომიტეტის დასრულების შემდეგ უკვე ის დეტალურად უპასუხებს ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. მან პირველ რიგში განაცხადა, რომ სწორედ პარლამენტის კომპეტენციაა და პარლამენტი იღებს გადაწყვეტილებას თუ ვინ გახდეს მთავარი პროკურორი, თავის მხრივ კი საპროკურორო საბჭოს. მან კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადა.
ცნობილია საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება პარლამენტმა უნდა მიიღოს ახალი გენერალური პროკურორის შესახებ. მე ჩემი პროგრამით ვარ მოსული, ვაპირებ საუბარს კომიტეტთან იმ მიმართულებებზე, იმ ხედვაზე, რაც მე გამაჩნია პროკურატურის განვითარების და რეფორმირების გზაზე, ასევე მზადავარ გავცე პარლამენტის კომიტეტის ყველა კითხვას პასუხი. გასრავად, შესაბამისად ეხლა მცირე დრო არის ვაგვიანებ კომიტეტის შემდგომ ასევე მზადავარ მასმედიის ნებისმიერ კითხვას გავცე პასუხი. შოთაძის გამოუძიებელი საქმეები და შოთაძის ნაფეხური, სწორედ ესეთი პერფორმანსი დადგა დღეს სამოქალაქო აქტივისტებმა, მათ შორის ლელოს წარმომადგენლებმა და უნდა აღნიშნო, რომ პროცესები და აქცია დაძაბულობა არა მხოლოდ პარლამენტში, არამედ პარლამენტის გარეთაც დღეს მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს. ლელოს წარმომადგენლებმა პარლამენტის წინ არსებულ ბოჭკინდებზე თეთრი ძაფები გააბეს და განმარტეს, რომ ეს არის თეთრი ძაფით შეკერილი საქმეები. ხოლო სამოქალაქო აქტივისტები აცხადებდნენ, რომ შოთაძე არის სწორედ ბიძინა ივანიშვილის კანდიდატი და მას უკავშირდება არაერთი გამოუძიებელი საკითხი. რაც შეეხება ვითარებას პარლამენტში, როგორც უკვე გითხარით, დღეს შოთაძის მოსმენის პარალელურად პარლამენტის გარეთ არაერთი აქცია და პერფორმანსი გაემართა. პოლიტიკურ გაერთიანებად ლელო დღეს შევიკრიბეთ საქართველოს პარლამენტთან იმისთვის რომ გავაპროტესტოთ ირაკლი შოთაძის მეორედ მოსვლა გენერალური პროკურორის პოსტზე. ეს არის ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება, რომ კიდევ ერთხელ დაიწყოს რეპრესიული დანაშაულებრივი სისტემის აღზევება ჩვენს სახელმწიფოში. ეს არის პროკურორი, რომელიც ხელშიც გაიარა ხორავას საქმემ, αφგან მუხტარლის გატაცების საქმემ, პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელება. ყველაზე დიდი სირცხვილი შოთაძის, რაც არის სამართლებრივ დარღვევებზე და ანუ გადასწომებზე და სისხლის სამართლის დანაშაულებებზე აღარაფერს აღარ ვამბობ. ანუ სირცხვილი ახლა გენერალური პროკურორი რო ფარცხალაძის და პოტასების ქურდის შნირი რო იქნება და მონა რო იქნება, ამაზე დიდი სირცხვილი. რა იყო რა ხდება რა? აქციებისა და ასევე ოპოზიციური პარტიების ბოიკოტის მიუხედავად იურიდიული კომიტეტის სხდომა ამ წუთებშიც მიმდინარეობს, სადაც მართველი გუნდის წევრებისა და ასევე დამოუკიდებელი კანდიდატების წინ სწორედ ირაკლი შოთაძე საუბრობს, რაც შეეხება თავად პროცესს, გეტყვით, რომ ირაკლი შოთაძის კანდიდატურის მოსმენა უნდა გაიმართოს კომიტეტებში, შემდეგ კი უკვე ბიუროზე დარეგისტრირდება აღნიშნული საკითხი და სავარაუდოდ უკვე ხო სესიაზე მოხდება ირაკლი შოთაძის კანდიდატურის განხილვა. იმისთვის, რომ ირაკლი შოთაძე კვლავ მეორე ვადით საქართველოს პროკურატურაში 6 წლის ვადით გამწესდეს, ამისთვის მათ საპარლამენტო უმრავლესობის 2/3, ანუ 76 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. მადლობა ნათია, ცნობილია, რომ ხვალ პლენარულ სხდომაზე შოთაძის მოსმენის პარალელურად